პოეზია. ყველაფერი იმდენად ლამაზი არის, რომ მგონია რომ ჰარმონიულად ჩაივლის ისე, როგორც აქამდე მთელმა დღემ. გარემო, რაც აქ დაგვხვდა და პლუს ჩვენი საყვარელი ადამიანები, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რამეა, რაც დედამიწაზეა და რა ლამაზია! ულამაზესი არის. და ფერი არის საოცრები. ცეკვისთვის მზად ვართ არის უხეში ნათქვამი, იმიტომ რომ სულ სამჯერ ვიცეკვეთ. ჩვენ საყვარელ პირველი მოგზაურობის იტალიურ სიმღერაზე. E mi manca un po' il respiro, se ci sei. ჩვენ უფრო მეცნიერი ვიყოთ მეჯვარეები, მე მგონი, ვიდრე თვითონ. პარალელურად ჩვენი გუნდის ყველა წევრი უკვე თითქმის მზად არის სამზარეულოდ, სერვისით, სცენად, ტექნიკური ჯგუფი და შეგვიძლია რომ დავიწყოთ. ეს ქალთათმანები, იცანი? ა? ჩვენი ქორწილის არის და ეხლა მემაწვია. ყოველთვის ვიქნები სამზადო. ზუსტად ვიცი, რომ კიდევ უფრო ავაბრჭყვიალებთ ერთად. გაუმარჯოს ჩვენს არაჩვეულებრივ ულამაზეს, უჭკვიანეს მეფე დედოფალს რუსტას და გიორგის გაუმარჯოს! ძალიან სადღესასწაულო განწყობაა. დღევანდელი დღე არის უძვირფასესი და უმნიშვნელოვანესი და ალბათ ყველაზე ბედნიერები ვართ. საუკეთესო გამოცდილება მქონდა, ალბათ თეატრის გუნდი არის დაუვიწყარი უბრალოდ და ეს ყველაფერი იყო იმდენად ჯადოსნური, რომ შეუძლებელი იქნებოდა თქვენ გარეშე და ძალიან დიდი მადლობა. მგონი ძალიან გაგვიმართლა, იმიტომ რომ ცალკე wedding planner-ი აღარ გვყავდა და თეატრის გუნდის გარეშე წარმოუდგენელი იქნებოდა ისეთი ჯადოსნური ბრჭყვიალა დღე და ახალი ეტაპი საუკეთესო დასაწყისია და დიდი მადლობა.